გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ვირფას გამომწერებს, მომხმარებლებს, ვინც ასე აქტიურად გვიჭერენ მხარს, გვიყურებენ ჩვენს YouTube არხზე, ჩვენს Instagram გვერდზე და ჩვენს ყველა სოციალურ პლატფორმაზე. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გადავუხდი მათ. ესე იგი, იყო ესეთი თხოვნა, რომ ვინც არის, რა თქმა უნდა, დაკავებული მარწყვის მოყვანით საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში, რომ აი ეხლა ერთი კითხვა იყო, თუ იკრიფება თქვენთან მარწყვი და რომელზედაც მინდა რომ პასუხი გავცე. რა თქმა უნდა იკრიფება და კოლხი ფერმა 4-ვე სეზონი აგრძელებს. აი ჯერ დაუმწიფებლები, რა თქმა უნდა, განახოთ, თუმცა როგორც კი შეხვდება დამწიფებლები მასაც განახებთ. აგრძელებს 4-ვე სეზონი პლუს სამფრის ჩასვლით ოპერირებას და ქართულ ბაზარზე მიწოდებას ძალიან ძალიან გემრიელი კენგრის, რა თქმა უნდა ქართულის, რა თქმა უნდა ძალიან ხარისხიანის. და მეორე იყო, თუ შეიძლება რომ განახოთ მათი ზომები. და მე ამ თხოვნას, რა თქმა უნდა, შეგისრულებთ. ეს იქნება მცირე ექსკურსი და ვიდეო, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, შედეგის ნახვა. და მე სპეციალურად გამოვიტანენ აი ამ 9 კილოიან კონტეინერებში შეფუთვა, მეგობრებო, რომელსაც ხედავთ. ეს არის ჩვენი მონაცემები, სადაც ეტიკეტირება, რომ ნებისმიერ ჰიპერ თუ სუპერმარკეტში შეგხვდებათ, ეს არის, იცოდეთ, კოლხი ფერმის, ანუ ჩვენი პროდუქცია, რომელიც მოგეწოდებათ თქვენ დაუღალავად და ამისთვის, რა თქმა უნდა, დაუღალავად შრომობს ჩვენი პროფესიონალთა გუნდი და სტაფი. ეხლა მე რა უნდა განახოთ, ეს არის, მეგობრებო, ზომა. ხელში, ალბათ ვინც გვადემდეს თვალს, მიხვდით რომ მიჭირავს კაბრილო, იმიტომ რომ კაბრილო ეხლა არის განსაკუთრებით აქტიურ ფაზაში. მოხდა მათი გვიანი დარგვები, როგორც გახსოვთ და როგორც მე აღვწერ, ეს იყო მარტის შუარიცხვები. შესაბამისად კაბრილო უფრო ადრე გადავიდა პირველ ტალღიდან, შემდგომ უკვე მეორე ტალღაში, ხოლო რაც შეეხება ალბიონებს, ეს კაბრილოა, რა თქმა უნდა, თუმცა ესენი უფრო ადრე არის დარგული, ვიდრე გრუნტი. შესაბამისად ესენი ეხლა გადმოდიან მეორე ტალღაში, ხოლო რაც შეეხება ალბიონებს და ამურანო, მონტერეი და ასე შემდგომ, ისინიც მიყვებიან მათ. რაც შეეხება ზომებს, მეგობრებო, აი განახოთ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ვიზუალი, ხარისხი, გემონური თვისებები, ხა თქვენთან ერთად. ერთხელს მეც გავსინჯავ. არ ვიცით, რა თქმა უნდა, სუნი არავის მოგივათ. რა თქმა უნდა, და მოგიწევთ, რომ არ ვიცი, სიტყვაზე გვენდოთ, მაგრამ ძალიან ბევრი გვიყურებს, ვინც ჩვენ პროდუქციას მიირთმევს, ძალიან ბევრი გვიყურებს, ვინც ჩვენს პროდუქციას იყენებს კვირეულობებში, სხვადასხვა კვირეულობებში, და მადლობა, რომ ასეთ პოზიტიურ შედეგებს და გამოხმაურებას ვიღებთ ყოველთვის. ალბათ ეს არის, ალბათ არა ნამდვილად, ეს არის ჩვენი მიზანი და შედეგი, რომ ქართულ ბაზარს მივაწოდოთ გემრიელი პროდუქცია, ქართულ ბაზარს მივაწოდოთ საქართველოში ნაწარმოები პროდუქცია. და კიდევ ერთხელ გადავიდეთ, კიდევ ერთხელ განახებთ, შეგახსენებთ, რომ ეს არის თხოვნა, რომელსაც ვასრულებთ ჩვენი მომხმარებლებისთვის, და კიდევ ერთხელ გვამბობ, რომ აი ეს არის ზომები, რომელსაც ახლა ხედავთ თქვენ დაახლოებით, ეს არის 30-დან 40 გრამამდე ექსპონატები, ხოლო შემოდგომიდან გაცილებით უფრო მეტი იქნება, რადგან აი ეს ექსტრემალური პირობები, რომლებიც აი ახლა სათბურში რომ ნახოთ რამდენი არის ტემპერატურა, ეს არის 32 градуси, იცით, ხდება დაცვები, გადავა და უფრო ნორმალურ ტემპერატურაზე გავაგრძელებთ მუშაობას. თქვენთან ერთად ვიყავი ისევ და ისევ მე, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი Instagram გვერდი და შევხვდებით ბევრი სხვა სიახლით.